საღამომშვიდობისა თქვენ უყურებთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია მე მისი წამყვანი თამარ კიკნაძე ვარ. დღევანდელ ეთერს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, კერძოდ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. წლების განმავლობაში ავარიულ მდგომარეობაში არსებული ტუბერკულოზის რეგიონული ცენტრის უცვლელი რეალობა სტაციონალური პაციენტების შენობაში, რომელიც კრიტიკას ვერ უძლებს. სამედიცინო დაწესებულების კორპუსი, რომლის უდიდესი ნაწილი დალუქულია და მხოლოდ იმიტომ, რომ კედლებს სოკოჭამს და ირგვლივ ნესტის სუნი დგას. მოკლედ აქ არათუ მკურნალობისთვის შეუსაბამო, ჯანმრთელობისთვის საზიანო გარემო და ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გეტყვით იქ და იმ პაციენტებისთვის, რომლებისთვისაც სუფთა გარემო და ჰაერის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. რა გეგმები აქვს აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ცენტრთან დაკავშირებით, იქნება თუ არა რეგიონში შესაბამისი სტანდარტის სამედიცინო დაწესებულება და როდის? გადაცემის ამ ნაწილში სწორედ ამ დეტალებზე შევეცდებით პასუხების მიღებას. გადაცემის მეორე ნაწილში კი შიდსისა და ტუბერკულოზის სახელმწიფო სამკურნალო პროგრამებზე გესაუბრებით. გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები არიან მზია ქედელიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ალტერნატივას, სამედიცინო პროგრამების ხელმძღვანელი და დიმიტრი ცეცხლაძე, ტუბერკულოზის რეგიონული ცენტრის მთავარი ექიმი. იმისთვის, რომ შეგექმნათ წარმოდგენა თუ რა მდგომარეობა არის დღეს იქ, ვნახოთ სიუჟეტი. მე გეტყვით, რომ გამოყენებული კადრების დიდი ნაწილი ამ სიუჟეტიდან მანამდეა გადაღებული, ვიდრე აქ პალატების ნაწილი დაილუქებოდა, რადგან ამჯერად იქ შესვლის საშუალება არ მოგცეს. ვნახოთ სიუჟეტი. ამ შენობაში ტუბერკულოზსა და შიდს ახლა 20 პაციენტი ებრძვის. მკურნალობისთვის გარემო შეუსაბამოა. ინვენტარი განადგურებულია, ინფრასტრუქტურა კი მოუწესრიგებელი. ობიექტი, რომელიც ექსპლუატაციაში 30-იან წლებში შევიდა, ამორტიზებულია. რეაბილიტაცია მხოლოდ შენობის მცირე ნაწილს ჩაუტარდა. შენობა ძალიან ძველია, ინფრასტრუქტურის მხრივ ჩვენ დიდი ხანია ველოდებით ან კაპიტალური რემონტი უნდა გაკეთდეს, ან ახალი შენობა. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი იდეები, დირექტორი ძალიან მოწადინებულია და აჭარის ხელისუფლებას ვთხოვეთ, რომ დაგვეხმაროს და იგეგმება ახალი საავადმყოფოს მშენებლობა, იმიტომ რომ ამ საავადმყოფოს რემონტი პრაქტიკულად არარენტაბელური იქნება. ბათუმის შიდსისა და ტუბერკულოზის ცენტრის მეორე ნაწილი, რომელიც ავარიულ მდგომარეობაშია, გადამღები ჯგუფი არ შეუშვეს. დაწესებულებაში მიზეზად გვითხრეს, რომ ამორტიზებული ოთახები დაკეტილია და არ იყენებენ. ადამიანი როცა ხედავს ყველგან რა პირობებია, აქ უკვე კმაყოფილებას ვერ გამოხატავს. მე აქ მუშაობ უკვე 2004 წლიდან და ესეთი მდგომარეობა არ შეცვლილა. პროფილური საავადმყოფო რეგიონში ერთადერთია. ამის მიუხედავად სამედიცინო დაწესებულებას შეუსაბამო პირობების გამო მოქალაქეების მიღება უჭირს. კამერის წინ პრობლემებზე პაციენტები ვერ საუბრობენ. არიან უკმაყოფილო პაციენტები, მაგრამ ვამშვიდებთ და ვართ მომავლის იმედით. ჩვენი რეზისტენტული განყოფილება შედარებით გააუმჯობესეს, გადაღებეს, მოაწესრიგეს პალატები პაციენტების, მაგრამ მთლიანად ვერ მოხერხდა. თავად ცენტრის დირექტორი ამბობს, რომ იმ ნაწილში, სადაც მოქალაქეები მკურნალობის კურსს გადიან, მდგომარეობა კარგია. ანუ არის გათბობა, კვება და თბილი წყალი. დღევანდელ სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს. ჩვენ მუშაობთ რამდენიმე მიმართულებით, ვარაუდის დონეზე, ჯერჯერობით კონკრეტული არაფერი გადაწყვეტილი არ არის. გარემონტებულ ადგილას არის 20 საწოლი, რომელიც საკმარისად აკმაყოფილებს დღევანდელ მოთხოვნებს სტაციონარულ მკურნალობაზე. თუ იქნება პაციენტის უფრო დიდი რაოდენობა, მაშინ რა ხდება? პაციენტის უფრო დიდი რაოდენობა არ იქნება ნამდვილად. განიხილება თუ არა ტუბ-ცენტრის შენობის რეაბილიტაცია ან ახლის მშენებლობა. აჭარის ჯანდაცვის მინისტრმა უკანასკნელად აჭარის უმაღლეს საბჭოში 3 დღის წინ ანგარიშის წარდგენისას ისაუბრა. ერთიან სივრცეში ამ ერთი მიმართულების დაწესებულების ქონა გამოათავისუფლებს, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციულ კადრებს და პირიქით გააძლიერებს სამედიცინო კადრებს და თან არ დაჭირდება ცალკე აღჭურვა, იმიტომ რომ ის ვთქვათ, ერთი რენტგენ, ერთი ლაბორატორიული, ერთი კონტროლ ტომოგრაფია პრაქტიკულად დაფარავს ყველა იმ საჭიროებას. თუმცა შენობების გაერთიანებაზე, რომელზეც ზალ მიქელაძე საუბრობს, ამ ეტაპზე პროექტიც კი არ არის დამტკიცებული.
მადლობა ბატონებო, ბატონ დიმიტრი, ხალბატონო მზია, გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენით დავიწყებ პრინციპში დღევანდელ გადაცემას, ვიდრე ჩვენ პირდაპირ ეთერში შემოვიდოდით, ვსაუბრობდით იმაზე, რომ ჯერ ერთი შენობაც რაბედიელ ეწევა, მაგრამ იქ არსებულ მდგომარეობაზე ჩვენ ვიცით, რომ სიუჟეტშიც საუბრობდა ცენტრის დირექტორი, რომ არის 20 პალატა, რომელიც გარემონტებულია, სადაც პაციენტები გადიან მკურნალობას და დღეისათვის იმ მოთხოვნის საფუძველზე რა მოთხოვნაც არსებობს, ეს 20 საწოლი აკმაყოფილებს მოკლედ რეგიონს. თუმცა საუბრობდით იმაზე, რომ იქ გაუმართავია საკანალიზაციო სისტემა და იმ საწოლებსაც, იმ პალატებსაც ეხება, რომელიც დღეს არ არის დალუქული და მოქმედია. ხომ, აი რა შეგიძლია თქვა და მე მგონი წლების პრობლემა არის, თუ არ ვცდები 80-იან თუ 90-იან წლებიდან რომ გამოვიდა მწყობრიდან, მას შემდეგ ხელიც კი არავის შეუულია იქ. მოგესალმებით ყველას, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ჩვენ ვიყავით შემოწმებაზე ინფექციურ საავადმყოფოში, ერთი ანონიმური ზარები შემოგვივიდა როგორც ინფექციური საავადმყოფოდან, ასევე საავადმყოფოდან და მივედით ზედამხედველობის სამსახურთან ერთად გადამოწმებაზე და იქ მართლა დაგვხვდა ის არსებული მდგომარეობა, რაზეც იყო საუბარი, ეს არის კანალიზაციის გაუმართავობა, რომელიც არ არის ცენტრალიზებულად შეერთებული, მიუხედავად იმისა, რომ არის გაკეთებული ცენტრალიზებული კანალიზაცია, ამას სჭირდება კეთილი ნება და ცოტა მეტი შეწუხება იგივე მთავრობის რომ მოხდეს პირდაპირ ცენტრალური საკანალიზაციო სისტემა ეს ქუჩაზე ალბათ სადაც მდებარეობს იქ არის მოწესრიგებული დაერთებები არ არის გაკეთებული. დიახ. არის შამბოები, რომლებიც იწმინდება, მათი გადმოცემით ამბობენ, რომ იწმინდება, თუმცა მოსახლეობა საყვედურობს, რომ არის საშინელი სული, ანტისანიტარია და არის ენტეროვირუსები ამის გამო გავრცელებული, რაზეც ჩვენ ვეთანხმებით, იმიტომ რომ ზაფხულში მართლაც იქ საშინელი სუნია. ინფექციური საავადმყოფოს თემაზე ვამბობ, დიახ, და აგრეთვე არის ღია არხი, რომელშიც ეს ყველა ფეკალური მასალები ჩაედინება და ესეც არის ახტილი და ამასაც ელემენტარული ისჭირდება, რომ მოვიდენ და თავი დააფარონ ან რაღაც მოუხერხონ. და როცა ჩვენ მოვთხოვეთ საბუთები თუ ვისთან ქონდა ეს შეთანხმება გაკეთებული, რომელ შეპესეს და რომელს გაქონდა ეს და ხდებოდა ამის ტუბერკულოზის ცენტრი, აი იმ კორპუსის ეზოშიც ეს მდგომარეობა არის ხალბატონო მზია. თქვენ რაზეც საუბრობთ, ეს არის ინფექციური ქათამაძის ქუჩაზე, ხო? ქათამაძის ქუჩაზე, დიახ. იქაც იგივე სიტუაცია არის, რამდენადაც ვიცი, არ არის იქაც ცენტრალიზებულად ეს კანალიზაციის სისტემა და იქაც ხდება გაწმენდითი სამუშაოები. ბატონ დიმიტრი, პრინციპში ალბათ დირექტორის საპასუხო თემა და მეტად არის ინფორმირებული იმ საკითხებზე, რაზეც ახლა რომლითაც საუბარი დავიწყეთ, მაგრამ თუ გაქვთ ინფორმაცია, წერილებს მიწერდა ალბათ სამედიცინო დაწესებულება დირექტორი, მერიას, არ ვიცი, იქნებ ჯანდაცვის სამინისტროს შუამდგომლობისთვის და ასე შემდეგ. რა პასუხები მიიღეს? მაინც და მაინც უნდა დაველოდოთ იმას, როდის ჩატარდება დაუშვათ მთლიანი რეაბილიტაცია თუ ახალი ცენტრის მშენებლობა და რატომ ვერ უზრუნველყო, ასე ვთქვათ, პასუხისმგებელმა პირებმა ის, რომ თუნდაც დროებით მოწესრიგებული იყო საკანალიზაციო სისტემა. თვითონ ტუბერკულოზური საავადმყოფო არის ძალიან ძველი და პრაქტიკულად ის რემონტს არც კი ექვემდებარება. ამიტომ აქ დამატებითი თანხების ხარჯვა ალბათ მიზანშეწონილი არ არის. მაგრამ ძალიან ბევრი წელი გავიდა შუალედში, ხო ბატონ დიმიტრი, ფაქტია და ადამიანები მკურნალობენ. ჩვენ იქ ძირითადად მოქმედებს შამბოები, რომლებიც ცენტრალ ქვემოდან არის მიწისქვეშა სამუშაოების შეერთებული. იქ პერიოდულად ხდება მათი გაწმენდითი სამუშაოები, მაგრამ ცენტრალურ მე მგონი არ პასუხ მაინც ვერ აკმაყოფილებს ვერც ერთ სტანდარტს, ეგრეთ წოდებული შამბოები მგონი სოფლებში აღარ არის დღეს დარჩენილი. რა თქმა უნდა, სასურველია რომ ცენტრალურ კანალიზაციას შეუერთეს და ეს რატომღაც გადაიდო, მაგრამ მე ვფიქრობ რომ თუ გაჭიანურდა შენობის აშენება და რაღაცა ეს ალბათ მალე მოგვარებადი საკითხია, იმიტომ რომ ძირითადი სამუშაოები აქ გაკეთებულია. რაც შეეხება თავად საპირფარეშოებს, უდიდესი ნაწილი მე ადრე როგორც მაქვს ინფორმაცია, ყველა პალატას, ასე ვთქვათ, ჰქონდა თავისი საპირფარეშო, თავისი სველი წერტილი და დღეს საერთო საპირფარეშო არის და ის მოქმედი სამზარეულო, რაც იყო ადრე ისიც დალუქულია. ანუ აი ამ კუთხით როგორ ახერხებენ პაციენტები ელემენტარული ჰიგიენური ნორმების დაცვას? არა, იქ სტაციონარი, სადაც ამჟამად არის განთავსებული, იქ არის ჩვენ გვაქვს დაახლოებით 20-22 პაციენტის მიღების რესურსი, საშუალება. იქ არის ძალიან კარგი პირობები, უნდა გითხრათ, არის ცენტრალური გათბობა, არის ტუალეტები, არის საშხაპეები,
და ამჟამად ის პასუხობს იმ მოთხოვნებს, რომლებიც ჩვენ გვაქვს საერთოდ. ბატონ დიმიტრი, არ ყოფილა შემთხვევა, რომ მაგალითად 20 საწოლია, მაგრამ 22 პაციენტს მოემართოს და თუ ასეთი შემთხვევა იქნება, ჯერეთი ესეთი ძალიან იშვიათია, მაგრამ რომც იყოს, ჩვენ გვაქვს გვერდით პალატები და იმას ვიყენებთ. იმიტომ რომ იქ არ არის პრობლემა პალატებისა. თუმცა ის რაც დალუქულია იმას ხსნით პაციენტებისთვის თუ როგორ? პაციენტებისთვის ხსნით იმას, რომელიც თუ დაგჭირდა, მაგრამ ჯერ ასეთი აუცილებლობა არ ყოფილა. აი ქაბატონზია ალბათ თქვენ რაღაცა პერიოდულად წერთ გარკვეულ დასკვნებს, რეკომენდაციებს, რომელსაც უგზავნით ჯანდაცვის სამინისტროს მახსოვს ესეთი შემთხვევები. რა რეაგირება მოყვა და რა პასუხები მიიღეთ ხოლმე და რამდენად მოდის ეს წინააღმდეგობაში, ცხადია რომ მოდის, მაგრამ მაინც აი იმ სტანდარტებთან რაც უნდა მოქმედებდეს დღეს ისეთ სპეციფიურ და ისეთ დარგობრივ სამედიცინო დაწესებულებაში, როგორც ტუბერკულოზის ცენტრია, რომელიც სადაც ადამიანის გამოჯანმრთელება პირდაპირ პროპორციულია. ბუნებრივია სხვა შემთხვევაშიც ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებას ელემენტარული სტომატოლოგიითაც კი, მაგრამ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ფეკალიები იფრქვევა გარეთ, ამას ადამიანები სუნთქავენ და სუფთა ჰაერი მით უმეტეს აუცილებელია ხო ასეთი პაციენტებისთვის. ჩვენ მიმართეთ რა თქმა უნდა წერილობითად, რომ გადმოეგზავნოს ყველა დოკუმენტები, რომელიც შეპესესთან ახალშეკრულება, რითი ხდება ამ ყველაფრის გაწმენდა და მოწესრიგება, რაზეც პასუხი ვერ მივიღეთ. მეორედ გადავაგზავნეთ და კიდევ ვერ მივიღეთ პასუხი, უბრალოდ მივიღეთ აქეთ ბრალდებები, რომ ჩვენ ვატყუებთ ხალხს და ჩვენ ვავრცელებთ ამის დეზინფორმაციას. რა თქმა უნდა, ეს არის სიცრუე, იმიტომ რომ რეალობა არის ნამდვილად სხვა და ჩვენ რეალობას ვაშუქებთ ამ შემთხვევაში. დაველოდებით მესამეთაც გადაუგზავნით და შემდეგ უკვე შევეცდებით, რომ მივმართოთ ყველა ბერკეტი ჩავთოთ აქ, თუნდაც არასამთავროები, სხვა არასამთავრო ორგანიზაციები, თუნდაც საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდამოდ მოგვარდეს. ქაბატონზია, აი მაგალითად ამჯერად ჩვენ როდესაც მუშაობდით სიუჟეტზე, არ მოგვეცა საშუალება გადაგვეღო შიგნით შენობის შიგნით არსებული მდგომარეობა, ძირითადი ნაწილი რაც ყველაზე უფრო საინტერესო იყო, ერთი ნაწილი დალუქულია, მეორეც რაღაცა შეზღუდვები არის, მაგრამ შარშან წინ მეგონი სერიები გვაქვს ესე ყოველწლიურად აი ამ თემაზე რეპორტაჟების და რამდენად აი ეს ავარიული მდგომარეობა ჭერი ფაქტიურად ჩამოვარდნის პირას იყო მისული, რამდენად ავარიულია და არის თუ არა პერსონალი და პაციენტი საფრთხის წინაშე რომ ნებისმიერ დროს შეიძლება დავშათ, იმიტომ რომ ძველბათუმში რა მდგომარეობაც არის ავარიული სახლების ხალხს მართლაც თავზე ენგრევა ჭერი და აი აქ რამდენად არის ეს რისკები ამის? მინდა ყველა ვინც იქ მუშაობს მე პერსონალს მადლობა გადაუხადო იმისთვის რომ აი მართლა გმირობის ტოლფასია მათი იქ ეს მუშაობა ისინი პაციენტებს ძალიან გულთბილად ძალიან ყურადღებიანად ძალიან პროფესიონალად ექცევიან ხოლო რაც შეეხება ავარიულ მდგომარეობას ჩვენ მეგობართან ერთად ვიყავით და გქონდა ქალბატონციურთან შეხვედრა და რადგან პირად საუბარში თქვა რომ ამას აჭარის მთავრობა პირდება მაგრამ კონკრეტულად როდის არ ვიცით აი ეს პასუხი მივიღეთ ჩვენ ამაზე და თვითონაც აღიარა რომ აქ მუშაობა მართლა შეუძლებელია და სასწრაფოდ არის ამ შენობის ხო ვინ აიღებს პასუხისმგებლობას რომ მოხდეს აი რაღაცა ცუდი შემთხვევა ხო ვის დაეკისრება ამ შემთხვევაში პასუხი ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ჯერ დირექტორს დაეკისრება ჯერ მთავრობას და შემდეგ დირექტორს ალბათ უფრო ყველაზე ნაკლებად დირექტორს ბატონ დიმიტრი აი იქ არის პრინციპში აჭარის ჯანდაცვის მინისტრი 3 დღის წინ იმყოფებოდა უმაღლეს საბჭოში 3 წლის მუშაობის ანგარიშის წარდგენით, როდესაც გადავიდა კითხვა-პასუხში დიალოგი დეპუტატები, მათ შორის ქართული ოცნების, იმიტომ რომ ოპოზიციამ შეკრებას არ ესწრებოდა, ყველა დაინტერესდა ერთ-ერთი პირველი კითხვა, რაც მინისტრის მისამართით დაისვა, სწორედ ეს იყო, როდის აშენდება ან გარემონტდება ტუბერკულოზის რეგიონული ცენტრი. მინისტრი საუბრობდა იქ ორი შენობის შერწყმაზე, შიცისა და ტუბერკულოზის ცენტრის გაერთიანებაზე, რაღაცა ერთობლივ რაც რაღაცა ოპტიმიზაციას მოახდენდა დასაქმებულების და ასე შემდეგ. თუ გაქვთ რაიმე დამატებითი კონკრეტული ინფორმაცია, მე მახსენდება თუ არ ვცდები 2016 წელს იყო ამაზე საუბარი რომ თურქეთის განვითარების ბანკი თუ თურქეთთან თანამშრომლობით უნდა მომხდარიყო ესეთი ორგანიზაცია იყო თიკა რომელმაც გაარემონტა რეაბილიტაცია ჩაუტარა ინფექციურ საავადმყოფოს იგივე ორგანიზაცია უზრუნველყოფდა ფინანსურ მხარდაჭერას რაღაც გრანტებზეც იყო საუბარი რომ გრანტების ფარგლებში მოხდებოდა ამის რეაბილიტაცია თუ ახლის მშენებლობა რატომ შეჩერდა ამ თემებზე საუბარი უნდა გითხრათ რომ იყო ესეთი მოლოდინი რომ თითქოს მათ უნდა გაერემონტებინათ, შემდეგ უნდა აეშენებინათ ახალი შენობა.
ობიექტურად რო ვთქვათ, პრაქტიკულად ერთ სივრცეში, ერთ მენეჯმენტში უნდა მოეწყოს ყველაფერი. ამიტომ სასურველია, რა თქმა უნდა, რომ აშენდეს ახალი შენობა, რომელიც მთლიანად მოიცავს ჩვენთან დისპანსერიც, სტაციონარიც. მაგრამ რამ შეუშალა ხელი, იმიტომ რომ იყო ხომ რაღაც მზაობა, თურქული მხარეც კონსულები მაშინდელი დადიოდნენ შეხვედრებზე და ხო პრემიერ-მინისტრის ფონდიდან დაფინანსებული იყო ის ჩვენ ბოლო წუთამდე როგორც კი ეს ჩაბარება მოხდა და გადაბარება მოხდა, იცით რომ ეს სულ რამოდენიმე თვის წინ მოხდა ოფიციალურად გადაცემა რემონტის შემდეგ. ჩვენ 2 წელი ველოდით რემონტის შემდეგ რომ გადაცემდნენ ოფიციალურად. მანამდე ჰქონდა გარკვეული იმედები რომ იქნებ დაეწყოს ჩვენი საავადმყოფოს რეაბილიტაციაც, ან მეორე შენობის რეაბილიტაცია და ჩვენც რაღაცა შეღავაში შევსულიყავით. მაგრამ რატომღაც იმათ ვარითქვეს და ყველაფერი დარჩა ჩვენი ადგილობრივი ხელმძღვანელობის ხელისუფლების. თვითონ თქვენს უარით, ამ თიკამ თქვა უარი ბატონ დიმიტრი, თუ რაღაცა ჩვენ ვერაობით მხარი რაღაც მოთხოვნები ქონდა. დეტალები არ ვიცი, გულწრფელად რო გითხრათ, დეტალები არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ ეს საქმე არ გამოვიდა რა. ხო, ეს ფაქტია რომ არ გამოვიდა. დიახ, იქნებოდა. ერთ დავამატებ რომ იყო ბ-ბლოკის რემონტზეც საუბარი. იქ იყო კიდე პროექტები ჩადებული, რომელიც უნდა შეესრულებიათ ჩვენ მხარეს. მიუხედავად უნდა გახსნილიყო ბავშვთა რეანიმაციული განყოფილება, რომელიც სამწუხაროდ დღემდეც გაუხსნელია და როდესაც იწყება აქ მენინგიტებისა და ყივანახევრების სეზონი, ჩვენ პაციენტებს უშვებთ თბილისში, იმიტომ რომ აქ არ არის ის მიუხედავად იმისა, რომ აუცილებლად უნდა იყოს და ეს ერთხელ კიდევ ვამბობ, რომ იყო პროექტი ჩადებული, როდესაც თურქებთან მოხდა ამის შეთანხმება და ხელმოწერა და ამ დროს ეს ვიცით, რომ მენინგიტი ეს არის სწრაფად განვითარება და ინფექციური დაავადება, რომლის დროსაც საათების კი ძვირფასი კი არა, წუთების ძვირფასია ამ ბავშვების გაგზავნა გვიწევს თბილისში და მე ვფიქრობ, რომ ის პირობები, რომლებიც იყო ჩადებული და ვერ შეასრულეს სრულყოფილად, ეს გახდა ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ვარითქვეს უკვე სხვა ბ-ბლოკისა და სხვა შენობების აშენება რეაბილიტაციაზე. თვითონ თურქულმა მხარემ? ხო, გამოდის ასე. ქაბატონზია, თუმცა აი რეგიონალურ ინფექციურ ცენტრში ბავშვთა განყოფილება მოქმედებს, მე როგორც ვიცი, მაგრამ არა რეანიმაცია, ვირუსოლოგიური რეანიმაციული განყოფილება არა აქვთ. და წესით უნდა ქონოდათ და ამისათვის არის კეთილი ნება და სპეციალისტების გადამზადება. ანუ ინფრასტრუქტურა ამ შემთხვევაში თუ კი უფროსებისთვის არ აქვს შესაბამისი სივრცე, ბავშვები ალბათ უფრო ისეთი სპეციფიური თემა სამკურნალო და აი ეს საწოლები, რომლებიც არის, რამდენად შესაბამის მდგომარეობაში და პირობებშია განთავსებული. აბლოკში კი შესაბამის მდგომარეობაშია და თავისუფლად შეიძლება იქ რეანიმაციული განყოფილების გახსნა. წესით ესეც იყო დაგეგმილი. გასაგებია და ბატონ დიმიტრი, აი თვითონ პერსონალზე თქვენ რომ ისაუბროთ, რამდენად გიჭირთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ ეს გადაცემა იყოს, მესმის რომ ჯანდაცვის მინისტრმაც იცის იქ არსებული მდგომარეობის შესახებ, აჭარის თქვათ მინისტრთა კაბინეტმა ზოგადად იქ რა მდგომარეობა არის, მაგრამ მე მინდა რომ მთელი თავისი სიმწვავით ავუხსნათ აი ამ ეთერის საშუალებით ხელისუფლებას, აჭარის ხელისუფლებას, რა მდგომარეობა არის და რამდენად გიჭირთ იქ მუშაობა და პაციენტებისთვის მომსახურების გაწევა, იმდენად რამდენადაც არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა მინდა რომ შევიტანო წვლილი იმაში, რომ ეს პროცესები დაჩქარდეს და ანუ წყლის მიწოდება, ჰიგიენური ნორმების დაცვა, როგორ ახერხებთ ამ ყველაფერს, მაშინ როდესაც თქვათ ამდენად მწვავედ არის მდგომარეობა. ნუ ძირითადად ახლა შენობა თვითონ ამორტიზირებულია, ეს თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ვიცით ყველამ. ეს იცის ხელისუფლებამაც, ეს იცის ჯანდაცვის მინისტრმა ძალიან კარგად, რომელიც რამოდენიმეჯი იყო ჩვენთან, გაეცნო ამ მთლიანად ინფრასტრუქტურა რა ხდებოდა, როგორ უნდა ყოფილიყო და ჩვენ სტაციონარი რო გადმოვიტანეთ იქ, სადაც ეხლა არის განთავსებული, ამით ერთგვარად მოწესრიგდა სტაციონარული მკურნალობა. და დარჩა ფარღალალა შენობა მეორე სართული, რომელიც აბსოლუტურად გამოუსადეგარია, ბუნებრივია. ამ საკითხის ირგვლივ ფაქტიურად საქმის ყურშია ყველა, ჩვენი ხელმძღვანელობაც და ალბათ რესპუბლიკის ხელმძღვანელობაც, იმიტომ რომ მინისტრმა ეს კარგად იცის, პრესითა და ტელევიზიით ეს მრავალჯერ გაშუქებულა და უნდა გითხრათ, რომ ჩვენთან წყლით მომარაგება, ელექტრომომარაგება, გათბობა არის აბსოლუტურად უზრუნველყოფილი. ეს არის ის ნათელი წერტილი, რომელიც აი ამ თანამშრომლებს აკავებს, თუ შეიძლება ესე ითქვას. თანამშრომლები არიან უაღრესად კვალიფიციური, უნდა გითხრათ. მაგაზე არ ყოველთვის კმაყოფილი არიან თვითონ მომსახურებით,
ამ პაციენტებიც და მოსახლეობაც, მაგრამ ინფრასტრუქტურა ჩვენ გვპირდებიან და ნახოთ ალბათ იქნება უახლოეს მომავალში. ბატონ დიმიტრი, ეს რეგიონული ცენტრი ტუბერკულოზის მე მგონი მარტო აჭარას არ ფარავს, ხო? თბილისში არის, თუ ქუთაისში მოქმედებს, ანუ ფაქტურად დასავლეთს მემსახურებით საჭიროების შემთხვევაში. საერთოდ ტუბერკულოზური სტაციონარები იყო თბილისში, აბასთუმანში, ქუთაისში, ბათუმში და იყო ზუგდიდში. ეხლა დარჩა ზუგდიდი, ბათუმი, ქუთაისში დარჩა, მაგრამ იქ რეზისტენტური ფორმის ტუბერკულოზი არ თავსდება და ისინი პირდაპირ აგზავნიან თბილისში. შესაბამისად, ხო, მაღალი პასუხისმგებლობა აქვს აჭარის ხელისუფლებას. რა თქმა უნდა, ჩვენ დასავლეთი, აი მაგალითად გურიის რეგიონის პაციენტები უმეტეს შემთხვევაში მომართავენ ჩვენთან ვიდრე თბილისში. არა მარტო გურიის, ზუგდიდის პაციენტებიც საკმაოდ ბევრი ხართ, კი, რამდენადაც ვიცი, იმიტომ რომ ქუთაისი ვერ იღებს რეზისტენტური ფორმის, როდესაც არის დაავადება. და მე მგონი თვით ზუგდიდშიც დიახ, უჭირთ, ხო? აი ბატონ დიმიტრი, მინდა გითხოთ, ან თქვენ მათ შორის ხალბატონზია, აი არასამთავრობო სექტორთან, ან გნებავთ თქვენთან დირექციასთან, ცენტრის ადმინისტრაციასთან, მინისტრი გნებავთ მოქმედი, გნებავთ ყოფილი, ან აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ასევე მოქმედი, ან ყოფილი მოქმედი, უფრო სწორად, იმიტომ რომ წარსულზე ლაპარაკი პრინციპში ალბათ აღარ ზღირს, ტელევიზიის კამერების მიღმა ან ოფიციალური ანგარიშების წარდგენის გარეშე მოსულა თუ არა, დაინტერესებულა თუ არა, უნახავს თუ არა იქ არსებული მდგომარეობა თავისი თვალით, დეტალებზე გესაუბრათ თუ არა, ან თქვენ აი არასამთავრობო ორგანიზაციებს პრინციპში თქვენ და არის თანადგომა, ესეთი არასამთავრობო ორგანიზაცია, ასევე რომელიც სამედიცინო თემატიკაზე მუშაობს, მეტი არც და აი როგორ ატყობდით, რამდენად არის მზაობა, ნება იმის, რომ რაღაცა მივიღოთ კონკრეტული შედეგები და ეს არ იყოს მედიისთვის, კამერებისთვის და ანგარიშებისთვის. არასამთავრობო ორგანიზაციები იყო ექიმების საზღვრებს გარეთ, MS-ებს რო ვეძახით ჩვენ, აი იმათმა გაგრემონტეს ის თლიანად, ის ფლიგელი თლიანად პირველი და მეორე სართული თლიანად მათი გარემონტებულია, მათი დახმარებით. ბუნებრივია ამ საკითხში ჩართული იყო ჩვენი ჯანდაცვის მინისტრი, ყოფილი მინისტრი ბატონი ნუგზარ სურმანიძე რამოდენიმეჯერ იყო ჩვენთან, ბატონი ზაალი რამოდენიმეჯერ იყო ჩვენთან და ეს სიტუაცია შექმნილი მდგომარეობა მათ ძალიან კარგად იციან. და არის შეპირებები, მაგრამ კონკრეტულად მე ვერ გეტყვით. პროექტი ვინ შეიძლება ეს იქნება სახელმწიფო ბიუჯეტის გარემონტებული? დეტალები არ ვიცი. დეტალებზე ხო ისინი არასდროს არ საუბრობენ. ნამდვილად ეხლა აჭარის მთავრობა ჩვენ ნამდვილად არ გვხვდება, იმიტომ რომ გთვლით რომ ჩვენ ოპოზიციურად ვართ განწყობილი, სამწუხაროდ ეს ასე არ არის და ჩვენ ზრუნავთ ისიც რომ ჩვენს რეგიონში ინფრასტრუქტურა, საავადმყოფოების, კლინიკების, ლაბორატორიებიც იყოს უმაღლეს დონეზე, იმიტომ რომ ისინი ჩვენს მოსახლეობას და ჩვენს ხალხს ემსახურება. ხოლო რაც შეეხება მინისტრს და საუბარშიც არის, მაგრამ მათ კონკრეტიკაზე და მომავალ გეგმებზე ახლო ხანში რა იქნება, ამაზე პასუხები არ აქვთ. იმედია მალე მოვისმენთ, იმიტომ რომ საუბრები, რომლებიც მიმდინარეობს თუნდაც დღეის მდგომარეობით, აი არ ვიცი, ან ფორმალურად ან არაფორმალურად, კონკრეტულ შედეგზე, რაღაც ნაბიჯებს, პროექტი მაინც გვექნება მიმდინარე წელს თუ არა უკვე დაწყებული სამუშაოები. მე ძალიან დიდ მადლობას გეტყვით ხალბატონზია გადაცემაში მონაწილეობისთვის, ეს ბლოკი უკვე უნდა დავასრულო და შემდგომ სხვა სტუმრებთან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. გადაცემა ეს ქვეყანა შენიას პირველი ბლოკი დასრულებულია, ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში და უკვე იმ პროგრამებზე გესაუბრებით, რომელსაც სახელმწიფო და რეგიონის ჯანდაცვის სამინისტრო ტუბერკულოზის და შიდსის სამკურნალო და პრევენციისთვის ახორციელებს, არ გადართოთ დაგველოდეთ. დაბრუნდა გადაცემა ისევ პირდაპირ ეთერში, ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში შიდსისა და ტუბერკულოზის სახელმწიფო სამკურნალო პროგრამებზე, ასევე პრევენციის პოლიტიკაზე გესაუბრებით. დიმიტრი ცეცხლაძე ისევ ჩვენი სტუმარია, სტუდიაში არიან ასევე ნონა ეფაძე, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის დირექტორის მოადგილე, ასევე ინგა დარსაველიძე, ინფექციონისტი და ლევან ანთაძე, ნაციონალური მოძრაობის წევრი. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ გადაცემის სტუმრები, ხალბატონი ნონა ჩვენ მაცნე სტუდიიდან გვერდება. საღამომშვიდობისა.
ბატონ ლევან, თქვენით დავიწყებ. ჩვენ გადაცემის პირველ ბლოკში ვისაუბრეთ იმ ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე, რომლებიც აი ამ ცენტრს აქვს და ძალიან ბევრიც, მოკლედ მივედით იქამდე, რომ ყველამ ვიცით და ყველა ხედავს, რომ არის ძალიან მწვავედ იქ პრობლემა და ვსაუბრობთ მოგვარებაზეც, მაგრამ კონკრეტული ნაბიჯები ჯერჯერობით არ ჩანს და არ არის გადადგმული. მე მინდა ვისაუბროთ ამ ბლოკში იმ პროგრამებზე, რომელსაც მოკლედ პრევენციისთვის და მკურნალობისთვის ახორციელებს ჩვენი სახელმწიფო, ჩვენ შევერთით მათ შორის ნულოვან ტუბერკულოზს, არის სტაციონარული მკურნალობაც და ასე შემდეგ. თქვენი შეფასება პირველ რიგში და შემდგომ დანარჩენ სტუმრებთან გადავალ. რამდენად არის საკმარისი ის პროგრამები, რომელსაც სახელმწიფო საჭიროების მქონე პაციენტებისთვის ახორციელებს? ჩვენ როდესაც შიდზე და ტუბერკულოზზე ვლაპარაკობთ, არ შეიძლება არ გავიხსენოთ, საიდან დაიწყო თქვათ ამ დაავადებებთან სერიოზული ბრძოლა, ეს იყო მილენიუმის პროგრამის ფარგლებში, რომელიც მოიცავდა სამ დაავადების წინააღმდეგ ბრძოლას, ეს იყო შიდსი, ტუბერკულოზი და მალარია და ამ მხრივ აი გარღვევა სწორედ მაშინ მოხდა, თუნდაც დაწყებული იქედა, რომ თქვათ მედიკამენტოზური მკურნალობა, დიაგნოსტირება, აღჭურვა, ამისი ეს დაიწყო დაახლოებით ბატონ დიმიტრი 2004 წელს. ამის შემდეგ ვითარდება და მე გადავხედე თქვათ იგივე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებს ყოველწლიურ ანგარიშს, გადავხედე იგივე დაავადებათა კონტროლის ანგარიშს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ კუთხით ნამდვილად არის პროგრესი, თუ ავიღებთ თქვათ 2000 წლის მონაცემებს და შევადარებთ ბოლო რაც არის კვლევები შიდსთან და ტუბერკულოზთან დაკავშირებით, ეს არის რომ თითქმის განახევრებულია შემთხვევათა რაოდენობა, ასევე დაახლოებით 4-5 წლის წინ თუ არ ვცდები, შეიძლება ცოტა უფრო მეტი ხნის წინ დაემატა მეორე რიგის პრეპარატები, როგორც შიდსის შემთხვევაში, ასევე ტუბერკულოზის შემთხვევაში და მე ვფიქრობ, რომ პროგრესია სახეზეა, ასევე აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ორგანიზაციამ დაიწყო სკრინინგული პროგრამა, რომელიც ამბულატორიულ ნაწილს მოიცავს და გამოვლინებებიც ქალბატონინონ ალბათ უფრო ბევრ სიტყვის ამის შესახებ საკმაოდ დიდი. ეს არის ნამდვილად პროგრესი და ბევრი ქვეყანა ვერ დაიტრაბახებს იმით, რომ თქვათ ამ ორი დაავადების მიმართ რა ღონისძიებები სტარდება მკურნალობის კუთხით, დიაგნოსტირების კუთხით, გამოვლენის კუთხით ნამდვილად არის სამაგალითო ბევრი ქვეყნისთვის და როგორც ვიცი, პრაქტიკაც ბევრი ქვეყანა იღებს იმიდან თუ როგორ მოხდა ამის განვითარება. ასევე ინფრასტრუქტურულ ნაწილს შევეხები და აქ უკვე ნამდვილად არ გვაქვს სანაკებოდ საქმე, ეს ყველაფერი, რასაც მე ვამბობ და რასაც ვამბობდი, ყველა ამ ადამიანების დამსახურება აჭარაში არის კიდე ბევრი ადამიანი, ვინც ამას ჩართული იყო, მაგრამ გამორჩეულად ნამდვილად ბატონ დიმიტრის დამსახურება, ქალბატონების დამსახურება ეს, რომლებიც იმ წლებიდანვე ჩართული იყვნენ 2004 წლიდან მოყოლებული და ეს ფაქტიურად დამეთანხმებია, რომ მკურნალობიდან დაწყებული დიაგნოსტირება, ვთქვათ იგივე შიდსთან მიმართებაში PCR ტექნოლოგიები დგას და ეს გლობალ ფონდის და ამერიკელი ხალხის დახმარებით არის გაკეთებული რაც არის და ნამდვილად ერთ-ერთი ამ კუთხით ნამდვილად შეგვიძლია ვიამაყოთ საქართველოს და სამაგალითო ინფრასტრუქტურას რაც შეეხება იმ ინფრასტრუქტურის პირობებში რომელიც გვაქვს, ნუ მაშინ მართლაც სახარბიელოა. მაგ არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ეს არის მედიკამენტებია. მკურნალობა, შიდსის და ტუბერკულოზის ძალიან ძვირადღირებული მკურნალობა. სწორედ გლობალ ფონდის დახმარებით, ისევე როგორც C ჰეპატიტი, ახლა ცნობილია, რომ C ჰეპატიტი და რაც გაკეთდა და ვთქვათ, იქაც ამერიკელების მონაწილეობა იყო, ეს C ჰეპატიტით არ დაწყებულა, ეს დაიწყო მაშინ სწორედ ამ სამი დაავადებით, თუნდაც მედიკამენტებთან მიმართებაში, პირველად იყო ორივე შემთხვევაში პირველი რიგის მედიკამენტები და როდესაც რეზისტენტობა ჩნდებოდა უკვე ძალიან ძვირი მედიკამენტები იყო საჭირო და დღეს ეს უზრუნველყოფილია და ხდება ამით მკურნალობა. ინფრასტრუქტურას შევეხომიდა და რა ვიცი ხა თქვენ ხედავთ რაც ხდება, იგივე ეს ერთი დაწესებულება, ერთი შეპესეა თავის დროზე, თქვათ, მათ შერწმაში მეც მივიღე მონაწილეობა და ჯანდაცვის მინისტრი ვიყავი მაშინ და ამის შერწმაზე ვიფიქრეთ, იმიტომ რომ ეს ყოფილიყო კომპლექსურად და ან ინვესტორის საშუალებით გაგვეკეთებია, ან სახელმწიფოს გაეკეთებია, მაგრამ იმის მერე არაფერი პრაქტიკულად შეცვლილი არ არის და მართლაც საყურადღებოა ის, რაც წინა სიუჟეტში ითქვა, იგივე კანალიზირებასთან მიმართებაში,
იგივე დეზინფექციასთან მიმართებაში ეს საყურადღებო თემებია და თვითონ ტუბის შენობა აუცილებლად მოითხოვს გადაუდებელ რემონტს, თუმცა ინფექციურ ნაწილში ვთქვათ, შიცი სადაც არის გარემონტებულია, შიცის განყოფილება, ერთი ბლოკი გარემონტებულია, მაგრამ იქაც არის იგივე პრობლემები სანიტარიასთან, ჰიგიენასთან, კანალიზირებას გულისხმობ, დეზინფექციასთან დაკავშირებული და ფეკალიები გარეთ იღვრება, ეხლა იქ საუბარი ალბათ სხვა დანარჩენზე ზედმეტია. ძალიან საყურადღებოა მაგ კუთხით. ქაბატონი გასამინდა გადავიდე პროგრამებზე საკმაოდ ისეთ ისაუბრა ბატონმა ლევანმა თქვენ ალბათ უფრო ჩაუყმავდებით ამ ყველაფერს, მაგრამ ვიდრე უშუალოდ პროგრამებზე გადავა, სტატისტიკაზე მინდა გითხოთ, თქვენ მიგიწვდებათ ხელი ამ ინფორმაციაზე. ხო, აი ამდენი სკრინინგის პროგრამები გვაქვს, საკმაოდ ისეთი მრავლად, მათ შორის რეგიონალურ ისე სახელმწიფო დონეზე. როგორია შედეგები ამ სკრინინგ პროგრამების კვალდაკვალ? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, სტატისტიკის მიხედვით ამჟამად საქართველოში დაახლოებით 8000-მდე პაციენტი ფიქსირდება, აქედან 6000-მდე მამაკაცი არის, მამაკაცების რაოდენობა უფრო მეტია ვიდრე ქალბატონების, 2000-მდე დაახლოებით ქალბატონების. არის რამდენიმე ბავშვიც ოჯახებიდან, როცა მშობლები ინფიცირებულები არიან. აი როგორია ტენდენცია, მივდივართ კლებისკენ თუ პირიქით? არა, ტენდენცია არის, რომ ძალიან დიდი წარმატება, რომ ბოლო პერიოდში აი ყველა კლინიკებში ხდება სკრინინგი, გამოკვლევა ანტისხეულებზე, აქედან გამომდინარე შესაბამისად პაციენტები დროულად მოდიან, ადრე იყო შემთხვევები წლების უკან, რომ მხოლოდ მესამე სტადიაში დაგვიანებული შემთხვევები იყო, უკვე კი გამოვლენა გართულებებით, ამიტომ მათი მართვა შედარებით ბევრად უფრო რთული იყო ვიდრე დღეს. დღეს თითქმის 90%-ზე მეტი მოდის პირველ-მეორე სტადიაში, მართვაც პაციენტების ძალიან მარტივია, აქედან გამომდინარე, შედეგით შესაბამისად ძალიან კარგი გვაქვს. მადლობა, ქალბატონ ნონესთან გადავალ, რომელიც განმეორდები დავიწყო, რომ მაცნეს სტუდიიდან გვერდება. ქალბატონ ნონა, ჩვენ ვახსენეთ ნულოვანი ტუბერკულოზის ინიციატივა, რომელსაც რამდენიმე წელია უკვე შეუერთდით. რას გულისხმობს? პრინციპში ეს არის ერთგვარი სკრინინგ პროგრამა, თუ შეიძლება ასე ითქვას, უფრო დეტალურად რომ გვითხრათ და რამდენად ეფექტურად მუშაობს იგი დღესდღეობით. ნულოვანი ტუბერკულოზის ინიციატივას, რაც შეეხება აჭარის რეგიონში, აქვე ვიტყვი, რომ ეს დაიწყო 2018 წლიდან, აგვისტოს თვიდან და ეს არის მრავალმხრივი ღონისძიებების მომცველი. პირველ რიგში ეს არის სკრინინგის ხელშემწყობი პროექტი, ანუ ერთი ქოლგის ქვეშ ხდება 3 დაავადების სკრინინგი, ეს გახლავთ C ჰეპატიტის, HIV ინფექცია, შიცისა და ტუბერკულოზის. ეს ემსახურება გამოვლენას და აქვე დავამატებ, რომ სკრინინგული პროგრამები მოქმედებს აჭარაში თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში, აქ ჩართული არის ქალაქის დონეებზე, ჩართული არის დაწესებულებები, პოლიკლინიკური ანუ ამბულატორიული და ამბულატორიების დონეზე კიდე ოჯახის ექიმები, ანუ სოფლის ექიმები არიან ჩართული. ასე რომ ეს ხელს უწყობს მთლიანად აჭარის მასშტაბით შემთხვევათა გამოვლენას, ადრეულ გამოვლენას. მეორე მიმართულება, რაც აქვს ნულოვანი ტუბერკულოზის ინიციატივას აჭარის რეგიონში, გახლავთ ტუბერკულოზში ჩართული პაციენტების კურნალობის შედეგების და საერთოდ გამოსავლების გაუმჯობესება. რას გულისხმობს ეს? მოგეხსენებათ, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი მოიცავს ეპიდ საწინააღმდეგო ღონისძიებებს, პირველადი შემთხვევების ეპიდკვლევას და ტუბერკულოზის შემთხვევაში ეს იწყებოდა თავიდან მისი კონტაქტების მოძიებით, წყაროს მოძიებით და თვითონ პაციენტის ირგვლივ ინფორმაციის, ეპიდემიოლოგიური ინფორმაციის შეგროვებით. ეხლა უკვე ჩვენს ეპიდემიოლოგებს, რომელთაც ეხლა ეწოდებათ ამ პროექტის ფარგლებში შემთხვევის მენეჯერები, ფაქტიურად დაემატათ ფუნქცია და ეს გახლავთ თითოეული ტუბერკულოზის საწინააღმდეგო კურნალობაში ჩართული პაციენტისათვის ხელშეწყობა, რომ მათ მიიყვანონ აი ეს ხანგრძლივი მკურნალობა ბოლომდე. ანუ გულისხმობს მათი პრობლემების იდენტიფიცირებას, მათი დამყოლობის გაუმჯობესებას, მათთან უწყვეტ კომუნიკაციას, რასაკვირველია ფტიზიატრიულ სამსახურთან ერთად.
და საერთოდ მოგეხსენებათ ეხლა სტატისტიკაზე ზოგადად ალბათ ბატონი დიმიტრი უფრო დეტალურად იტყვის, მაგრამ საქართველოში მთლიანად ეს ბოლო წლების განმავლობაში გახლავთ კლების ტენდენცია. კლების ტენდენცია არის აჭარის რეგიონშიც და მთავარი მომენტი, რაც ჩვენი პროექტისა და ამავე დროს ინტეგრირებული სკრინინგის ფარგლებში, აი სარგებელია, ესე რომ ვთქვათ, გახლავთ ის, რომ გამოვავლინოთ ახალი შემთხვევები, ამას შეუწყოთ ხელი. რადგან როგორც ითქვა, სამივე დაავადების მიმართ არის სახელმწიფო პროგრამა მუშაობს, რომელიც სრულად აფინანსებს უკვე აი ამ სამივე დაავადების მკურნალობას. მთავარი არის, რომ მოხდეს ადრეული გამოვლენა. და ამავე დროს პარალელურად ხდება თვითონ მკურნალობაში ჩართული პაციენტების ბოლომდე მიდევნება იმისათვის, რომ ეს მკურნალობა იყოს ეფექტური, ნაკლები იყოს შეწყვეტილი მკურნალობის შეწყვეტის შემთხვევები, რადგან ეს მოგეხსენებათ უფრო მძიმე რეზისტენტული, ანუ გამძლე ფორმების ჩამოყალიბებას უწყობს ხელს, რაც თავისთავად გავრცელების თვალსაზრისით უფრო სერიოზული გახვალ. მადლობა, დაგიბრუნდებით ხაბატონონა აუცილებლად. ბატონ დიმიტრი, რას გულისხმობს სტაციონარული მკურნალობა, ამ კუთხით რა სახელმწიფო პროგრამები მოქმედებს? უნდა გითხრათ, რომ ტუბერკულოზის პროგრამა ერთ-ერთი მოწესრიგებული პროგრამა არის საქართველოში. ბატონმა ლევანმა სწორად ბრძანა, რომ გლობალ ფონდის დახმარებით ჩვენ უწყვეტად მოგვეწოდება მედიკამენტები, როგორც პირველი რიგის, ასევე მეორე რიგის მედიკამენტები, პაციენტისათვის, რომელიც მომართავს და ოჯახის ექიმის მომართვით მოდის ჩვენთან დისპანსერში, ყველაფერი არის აბსოლუტურად უფასო. მას უკეთდება გუნგერდის რენტგენოგრამა, სისხლის საერთო ანალიზი, აივ-ზე და C-ზე გამოკვლევა, რენტგენოგრამა, ნახველის გამოკვლევა. შემდეგ მთავარი ყურადღება ექცევა დაავადების გამოვლენას, როგორც ქალბატონმა ნონამ ბრძანა, და ჩვენ ძალიან მჭიდრო კონტაქტი გვაქვს ამ ნულოვანი ტუბერკულოზის ელიმინაციის პროგრამა, როგორც კი დაიწყო ბოლო 2 წლის განმავლობაში. ამან ბუნებრივია დადებითი შედეგი მოიმატა მომართვიანობამ, სტაციონარში მომართვიანობამ, მაგრამ ზოგადად უნდა გითხრათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში კლებისაკენ არის ტენდენცია. აი თუ ბოლო 7-10 წლის განმავლობაში ჩვენთან აჭარაში ფიქსირდებოდა 600-700 პაციენტი, ამჟამად შარშან მაგალითად ყავდა 270. ეს შეიძლება თამამად ითქვას, რომ სკრინინგ პროგრამების შედეგი არის, თუ სხვა ფაქტორებმაც? ეს არა მარტო სკრინინგის, არამედ მკურნალობის, მიდევნების, შეწყვეტილი მკურნალობის მინიმუმამდე დაყვანის, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ჩართულობის, ყველა ამან გამოიღო ერთობლივი შედეგი. იმიტომ რომ მარტო ფტიზიატრები ბუნებრივია ვერაფერს ვერ გახდებიან და ამჟამად სტაციონარში მკურნალობა უმეტეს შემთხვევაში ჩვენ სტაციონარში ვაწვევთ მხოლოდ და მხოლოდ ბაცილ გამომყოფ პაციენტებს. ისინი ვინც აქტიური გამომყოფი არიან მიკობაქტერიების და გადადების თვალსაზრისით არის უფრო საშიში ოჯახისთვის. და სხვა შემთხვევაში, როდესაც თქვათ ჯინ ექსპერტით არის, როდესაც კლინიკურად დადასტურებული ტუბერკულოზია, მათი მართვა შეუძლია ოჯახის ექიმს და ისე მაშინ მართვა შეუძლია დისპანსერის ექიმს, საზოგადოებრივი ჯანდაცვის წარმომადგენლებთან ერთად, მენეჯერებთან ერთად, რომლებიც ძალიან აქტიურად არიან ჩართული და გვეხმარებიან არა მარტო დაავადების ბოლომდე მიყვანაში, არამედ კონტაქტში მყოფი პირების გამოვლენაში. აი მაგ მინდა ვკითხო ზუსტად მაგ ნაწილზე ხაბატონონაც. ხაბატონონა, მე როგორც ვიცი, იგივე ნულოვანი ტუბერკულოზის გამოვლენა, ეს მოკლედ სკრინინგი ითვალისწინებს სპეციალური ჯგუფების ვიზიტსაც პაციენტებთან, ადამიანებთან, რომლებიც გადიოდნენ მკურნალობის კურსგარკვეულ ეტაპზე ან რაღაცა ის გამოვლენისთვის. ეს არის გეგმიური მხოლოდ თუ გეგმიური უпростоრად თუ მხოლოდ გადაუდებელი ან შეტყობინების საფუძველზე გადიან ხოლმე თქვენი ჯგუფები პაციენტებთან? თუ შეიძლება ასე. დიახ, პაციენტები, რომლებიც ფტიზიატრიულ სამსახურში იწყებენ უკვე ტუბერკულოზის საწინააღმდეგო მკურნალობას, პარალელურად ხდებიან შემთხვევის მენეჯერებისათვის მათთვის მისადევნებელი პირები. რას გულისხმობს ეს? რა თქმა უნდა, ფტიზიატრი აკეთებს დანიშნულებას
შესაბამისად გაწერს ხოლმე მის ლაბორატორიულ ინსტრუმენტულ თუ სხვა კვლევას, მას აქვს მედიკამენტები დანიშნული და ეს არის მისთვის თვეების განმავლობაში გაწერილი პროცედურა და მკურნალობა. შემთხვევების მენეჯერი დღიდან მკურნალობის დაწყებისა უკვე პარალელურად ერთვება, მას აქვს უწყვეტი კომუნიკაცია როგორც ფტიზიატრიულ სამსახურთან, როგორც ფტიზიატრთან, ესევე იმ ექთნებთან, რომლებიც მეთვალყურეობენ პაციენტის მიერ მედიკამენტების მიღებას და ასევე პარალელურად უკავშირდებიან პაციენტს, ესე რომ ვთქვათ, შეხსენებისთვის, იმისთვის რომ როდის უწევს მას ლაბორატორიული კვლევა, ფტიზიატრთან თუ დოტ წერტილზე, ანუ მედიკამენტს სადაც იღებენ აი ამ კაბინეტებში ვიზიტი და ესე რომ ვთქვათ, პარალელურად ფტიზიატრთან ერთად მიყავთ ეს მკურნალობა ბოლომდე. ანუ ისინი ერთვებიან უწყვეტად მიუხედავად პაციენტის დამყოლობისა. რასაკვირველია, თუ კი პაციენტის დამყოლობა ცოტათი, ესე რომ ვთქვათ, რთული დამყოლობის არის, ან აქვს ადგილი მკურნალობის შეწყვეტას, მაშინ უფრო გაძლიერებულად, უფრო მეტი ინტენსივობით ხდება მისი მუშაობაში ჩართვა. მე აქვე ვიტყვი, რომ ძალიან კარგი ერთ-ერთი ინიციატივა, რაც უკვე ბოლო წლებში მიმდინარეობს, ეს გახლავთ ვიდეო მეთვალყურეობა აი ამ პაციენტებისა, ამაზე ალბათ ბატონი დიმიტრი გვეტყვის და ეს ჩვენს როგორც შემთხვევის მენეჯერებს გვეხმარება იმისათვის, რომ ის პაციენტები, რომელთაც აქვთ პირველ რიგში რეზისტენტული, ანუ რეზისტენტული ფორმა, ანუ წამამდგრადი ტუბერკულოზი და ამავე დროს პარალელურად აქ ინდივიდუალური მონაცემებიც გაითვალისწინება, რაც გულისხმობს მისი დამყოლობაში ხელი შემშლეს სხვადასხვა პირობას. ამ დროს არ არის მისი ვიზიტი აუცილებელი აი ამ კაბინეტებში და მას შეუძლია თავის სახსრის პირობებში მიიღოს ხოლმე მედიკამენტი და მასზე განხორციელდება მეთვალყურეობა. მადლობა, ქაბატონონა. დიახ, აი ვიდეო კონტროლი ახსენა, რას გულისხმობს ეს? ვინ ადევნებს თვალს ამ პაციენტებს? ისეთი მნიშვნელოვანი სიახლეები დაინერგა. ეს არის ადრეული დიაგნოსტიკა, ანუ ჯინექსპერტ აპარატი, რომელიც ჩვენ დავდგით ხულოში, ქობულეთში და ხელვაჩაურში. ეს არის აპარატი, სადაც იდგმება გარკვეული დამუშავების შემდეგ ნახველი და ლაბორანტს შეუძლია 2 საათის შემდეგ პირდაპირ დასვას დიაგნოზი. ანუ პირდაპირ ხდება დიაგნოსტირება, რომელიც ორ რამეზე გვაძლევს პასუხს. ეს არის ჩვეულებრივი მარტივი ტუბერკულოზი თუ რთული ტუბერკულოზი. ეს ერთი სიახლე, რომელმაც ძალიან გააუმჯობესა დიაგნოსტიკა. და მეორე, მკურნალობაში ძალიან აქტიურად დაინერგა ვიდეო ჩართვა, ვიდეო დიოთი. ჩვენ ვეძახით უშუალოდ მეთვალყურეობის ქვეშ მედიკამენტების მიღებას. აი ამ ცენტრებს უკავშირდებით თუ ვისთან გაქვთ? აი როგორ ხდება? გამოვლინდა პაციენტი, არის პაციენტი, რომელიც სახლში უნდა მიიღოს მედიკამენტი. ეს როგორც რეზისტენტული ფორმის, რთული ფორმის ტუბერკულოზის დაავადებულ პაციენტს შეეხება, ასევე სენსიტიურებსაც, ჩვეულებრივ რეგულარულ ტუბერკულოზს. ჩვენ გვყავს დამყოლობის კონსულტანტი, ხდება ტელეფონების გადაცემა და როდესაც ვატანთ ერთი კვირის მედიკამენტებს და როდესაც ღებულობს ის, როცა მედიკამენტი უნდა დალიოს, უკავშირდება დამყოლობის კონსულტანტს, დამყოლობის კონსულტანტი უყურებს როგორ სვამს, როგორ ლევს მედიკამენტს და ღებულობს თუ არა მედიკამენტს. აბსოლუტურად ყოველთვის აკონტროლებს პაციენტი როგორ ღებულობს და რანაირად. რთული შემთხვევების დროს, როდესაც გვაქვს შერწყმული სხვა დაავადებებთან ტუბერკულოზი, ან არ გვემორჩილება, ან არის გვერდითი მოვლენები, ხდება ვიდეო ჩართვა თბილისის ცენტრთან, სადაც ზის წამყვანი სპეციალისტები, ჩვენ ვაწვდით მათ მონაცემებს და ისინი განიხილავენ, კონსილიუმი ქვია, ვიდეო კონსილიუმი, იქ განიხილავენ და ხდება მკურნალობის კორექტირება. ამა თუ იმ მედიკამენტების შეცვლა და დამატებით სხვა რაღაცა. ერთი რამ კიდე უნდა გითხრათ, რომ იცით რომ მე ძალიან დიდი ხანია ვმუშაობ ტუბერკულოზის დარგში და Global Funds ისე კარგად აქვს აწყობილი მუშაობა, რომ მე არ მახსოვს შემთხვევა, როცა მედიკამენტი დაჰკლებოდეს. ყოველთვის ჩვენ გვაქვს საკმარისი მედიკამენტი ამა თუ იმ ფორმის სამკურნალოდ.
ძალიან აი ბატონო, მან მედიკამენტებზე მინდოდა თქვენთვის მეკითხა, ის რასაც რითაც გლობალ ფონდი გვამარაგებს თუ ამ პროგრამის ფარგლებში გვაქვს რაღაცა ისის ხელმისაწვდომობა პაციენტებს უფასოდ შეუძლიათ ამ მედიკამენტების მიღება. გარდა ამ ყველაფერზე არის თუ არა დამატებითი მედიკამენტების მიღების საჭიროება ხშირად პაციენტებისთვის და აი ამ კომპონენტში საჭიროა თუ არა რაღაცა დამატებითი შეღავათების დაწესება პაციენტებისთვის სახელმწიფოს მხრიდან. ამ პროგრამის ფარგლებში მედიკამენტი რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი ელემენტია და მე მინდა გითხრათ რომ იგივე C ჰეპატიტის მედიკამენტის ფას თუ შევადარებთ არანაკლებია ვთქვათ მეორე რიგის მედიკამენტი ძალიან ძვირად ღირებული მედიკამენტია და იმიტომ მინდოდა რომ გამოცდილება მე საზოგადოებრივად ნიშნულოვანი დაავადებების მართვის ჩვენ ზუსტად გლობალ ფონდის საშუალებით მოგვეცა რომ დაგვეწყო ჯანდაცვის სისტემას და C ჰეპატიტში ფაქტიურად იგივე გადანერგვა მოხდა იგივე იმისი. აქ არა მარტო ეს პროგრამა ითვალისწინებდა ბატონი დიმიტრი და მეთანხმება არა მარტო მედიკამენტოზურ მხარდაჭერას სუბტად ვთქვათ ფინანსურსაც კვების ამ პაციენტებს რომელსაც ტუბერკულოზი ჭირს ხშირ შემთხვევაში ეს დაკავშირებულია იგივე სოციალურ ფაქტორებთან და ანუ ოჯახის მხარდაჭერა და ეხლაც არის ამდაგვარი ანუ ინიცირება ხდება თუ მოვა მაგალითად იყო ესეთი შემთხვევები იყო ეგეთი პროგრამა ადრე ეხლა თუ არ ვიცი რომ მოსულიყო პაციენტი და დაელია ეს მედიკამენტი და რატო მნიშვნელოვანი დალევა მედიკამენტის თუ შეწყვიტა შუაგზაში როგორც წესი მე რეზისტენტობა უნდვითარდება და გაცილებით რთულია მისი მკურნალობაც მართვაც და ასე შემდეგ ანუ ეს პროგრამა ფაქტიურად მოიცავდა ასევე არა მარტო რაღაც საჭირო მედიკამენტების დახმარებას, არამედ ფინანსურ დახმარებას, იგივე მედიკამენტი, კვების პროდუქტებით დახმარებას, ანუ გათვლილი იყო არა მარტო სუბთა მკურნალობაზე, არამედ მის ირგვლივ ამ ოჯახის ირგვლივ სოციალური თემის შესწავლაზე და ეს იმ შემთხვევაში თუ კი სტაციონარულ მკურნალობას გადიოდა პაციენტი თუ არა ხო ზოგადად ყველა შემთხვევაში და ძირითადად ამ ყველაფრის ბენეფიტები თქვა დამატებითი ბენეფიტების თავარი აზრი ის იყო რომ პაციენტს არ შეეწყვიტა მკურნალობა მე ხშირ შემთხვევაში ეს დაავადებები კომბინაციაში მოდის შიცი და ტუბერკულოზი რადგან მოგეხსენებათ შიცი აქვეითებს იმუნიტეტს და როგორც წესი ხშირ შემთხვევაში კომბინირებულია და ამათი მართვა გაცილებით უფრო რთულია და ეს ადამიანები არიან უშუალოდ მკურნალობაში ჩართული ამაში და მე მადლობა მინდა უთხრა მათ მადლობა ძალიან ბევრს საუბრობთ იმ პროგრამებზე რომ აი რაღაცა ტელეფონითაც კი შესაძლებელია პაციენტის მართვა რაღაცა შეხსენება რომ მისაღები აქვს ესა თუ ის მედიკამენტი და ასე შემდეგ ამ ყველაფრის ფონზე ხშირია შემთხვევები როდესაც პაციენტები მაინც ანებებენ თავს აი ამ პრეპარატების მკურნალობას ასე ვთქვათ კი არის შემთხვევები თუმცა იშვიათი შემთხვევები არის როცა პაციენტი მაინც უარს ამბობს მედიკამენტის მიღებაზე ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სპეციალური ფორმა არა აი პრეპარატებზე არა როგორ ხდება აი მაგალითად გადიოდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში პაციენტი მკურნალობას შემდგომ დაანება თავი და განმეორებით დაჭირდა სამედიცინო დაწესებულებების მომართვა ეს პროგრამები მაინც ხორციელდება როდესაც უკვე დამძიმებულია პაციენტის მდგომარეობა ერთხელ უკვე უარი განაცხადა მაინც რა თქმა უნდა, აი თუ პაციენტმა გადაწყვიტა რაღაც ეტაპზე შეწყვიტოს მკურნალობა, ჩვენ გვაქვს სპეციალური ფორმა, რომელზეც ვაწერინებთ ხელს, რომ მისი სურვილით წყვეტს მკურნალობას, მაგრამ თუმცა მას შეუძლია მეორე დღესვე მოვიდეს და თქვას, რომ მე გადავიფიქრე და მინდა მკურნალობის გაგრძელება, ჩვეულებრივ მიეცემა მედიკამენტები და მადლობა. მგებე დადებითიც არა. დიახ, ბატონ დიმიტრი, ბრძანეთ. რა შეღავათებით სარგებლობს ტუბერკულოზით დაავადებული? დიახ. რეზისტენტური ფორმის, ანუ რთული ფორმის ტუბერკულოზით დაავადებული პაციენტისათვის მაქსიმალურად არის ხელშეწყობა. ის ამბულატორიულ მკურნალობს თუ უწყვეტად ღებულობს მედიკამენტს, ყოველთვიურად ღებულობს დაახლოებით 100 ლარს. თუ მოშორებულია სამედიცინო პუნქტთან, იმასთან დისპანსერთან არის მოშორებული, ჩვენ ვაძლევთ გზის თანხას, რომ მოვიდეს ტრანსპორტირების თანხას უხდით. თუნდაც გურიიდან ჩამოდიოდეს აჭარაში. საიდანაც ჩამოვა, ჩვენ ვაძლევთ თანხას, რომ გზის ფული აუნაზღაუროთ და მან მედიკამენტი მიიღოს. ანუ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა აფინანსებს დაუშვა მაგალითისთვის ვიძახი გურიიდან. არა, ეს ჩვენი პროგრამა, სახელმწიფო პროგრამა არის ესეთი. და ვინაიდან ეს მოგეხსენებათ, რომ სოციალურად ყველას გაჭირვებულია, უმეტეს შემთხვევაში პაციენტები არა აქვს საკმარისი თანხა, რომ
თქვათ ან მედიკამენტი შეიძინოს, ან მოვიდეს, ან გზის თანხა, ეს ყველაფერი ანაზღაურებადია. და კიდევ ერთი. თუ მას სჭირდება გვერდითი მოვლენების რაიმე გაურთულდა და იმისი მედიკამენტებია საჭირო, ის მედიკამენტებიც ეძლევა ძირითადად უფასოდ. ძალიან კარგი. ბატონმა დიმიტრი მახსენა, არისო შემთხვევები, როდესაც თბილისში ხდება ტრანსპორტირება საჭირო, მე მახსოვს ეს თუ არ ვცდები 2018-ში იყო, ასევე დონორის დახმარებით მიიღეს 3 ერთეული სატრანსპორტო საშუალება პაციენტების გადაყვანისთვის, თუ არ მეშლება და თუ სწორად მახსოვს. ანუ ხშირია ასეთ შემთხვევები ინფექციურმა საავადმყოფომ, თუ არ ვცდები, ან საზოგადოებრივი ჯანდაცვის. დიახ. ეგ პაციენტის გადასაყვანი ალბათ არ არის, ხო, ეგ მანქანა? არა. მომსახურებისთვის არ შეიძლება. გასაგებია და დონორი ორგანიზაციებისთვის ქალბატონონამ ჩატარდა ტრენინგ კურსი, ესე ვთქვათ, ტუბერკულოზით გამოვლენის და მართვის თემებზე. რამდენად ხშირია და არის თუ არა ამ გადამზადებები საჭირო იმისთვის, რომ რაღაცა უფრო ეფექტურად მართოთ პაციენტები? რა ვიცი. ისევე როგორც ტუბერკულოზის HIV ინფექციაში ცის მკურნალობაში არის ჩართული ეს ფონდი, ასევე აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრმა, როდესაც დაიწყო ეს აჭარაში ნულოვანი ტუბერკულოზის ინიციატივა, ისინი ჩაერთენ ეს 3 ავტომობილი, რომელიც თქვენ ახსენეთ, გადაეცა აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს. გარდა ამისა, ჩატარდა თვითონ თანამშრომლების ტრენინგი და ეს ყველაფერი იყო რამდენიმე მიმართულებით. ტრენინგები ეხებოდა აი როგორ უნდა წარმართულიყო თვითონ აი ამ შემთხვევების მართვა იმისთვის, რომ მიგვეღო ეს წარმატებული მკურნალობის გამოსავალი. ავტომანქანებს რაც შეეხება, არის იმ საჭიროებისათვის, რომ ჩვენ შემთხვევების მენეჯერებმა მოვახერხოთ თითოეულ პაციენტთან დაკავშირება, ვინაზე მისვლით მათი საჭიროების შემთხვევაში, ესეთიც ყოფილა, რომ ამინდთან თუ სხვა წინააღმდეგობების დროს მათი ტრანსპორტირებაც გაგვიკეთებია. ამავე დროს მოგეხსენებათ, ამ პროექტის ფარგლებში ხორციელდება კონტაქტების აქტიური მოძიება და მაქსიმალურად ბოლომდე მიდევნება, რომ თითოეული შემთხვევის ყველა კონტაქტი აუცილებლად მივიდეს ფიზიატრიულ სამსახურში და ჩაიტაროს გამოკვლევა. და თვითონ ტრენინგებს და კონსულტაციებს რაც შეეხება, უწყვეტად მიმდინარეობს ეს ფაქტიურად, იმიტომ რომ ჩვენ ტექნიკური საშუალებებიც გქონდათ ლეპტოპების სახით, აჭარის 6-ვე მუნიციპალიტეტისათვის ისევ გლობალ ფონდმა შეიძინა. ამავე დროს მოქმედებს ეხოტიბის ტუბერკულოზის პროექტი, ისა ჩართვა, ესე რომ ვთქვათ, ეს გახლავთ დისტანციური შეხვედრა და ეს დაახლოებით თვეში ან საჭიროების მიხედვით ან თვეში 2-ჯერ ან 1-ჯერ იმართება, სადაც ყოველთვის ისმება ის კითხვა, ის აქტუალური თემა, რომელიც დამატებით განმარტებას საჭიროებს, ამასთანავე ხდება პაციენტების როგორც რთული დამყოლობის ან სხვა საჭიროების მქონე განხილვა ესეთი თემების და ხდება როგორც ფიზიატრის ჩართვის, ესევე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ჩართვით და აი ამ დისტანციურ შეხვედრაში მონაწილეობს ფაქტიურად შემთხვევის მენეჯერები აჭარის ყველა მუნიციპალიტეტიდან. მადლობა ქალბატონონა, მაგაც იწურება ჩვენი საეთერო დრო და ბატონო თქვენთან გადმოვალ შემდეგი შეკითხვით. ანუ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ სამკურნალო პროგრამებზე, სკრინინგ პროგრამებზე, მედიკამენტებით უზრუნველყოფაზე და ასე შემდეგ. ერთგვარი სურვილი თუ რეკომენდაცია თუ არსებობს სპეციალისტების მხრიდან, თქვენგანაც ექიმებს ძალდებით, მინისტრიც იყავით, რა შეიძლება მეტად წარმატებული რომ გახდეს ეს მართვა ამ HIV ინფექციის, ასევე ტუბერკულოზის, რა კომპონენტი შეიძლება შეავსოს სახელმწიფომ რაღაცა სუსტი რგოლი სად არის მთლიანად აი ამ სამკურნალო თუ სკრინინგ პროგრამაში, თუ რა თქმა უნდა ამ პროგრამების რა თქმა უნდა ყველგან არსებობს, იყო ეს ჩვენ თვალწინ მიმდინარეობდა 2004 წლიდან ფაქტიურად აქვეც იყო ყველა ჩართული ვიყავით ამ პროექტებში ორივეში მათ შორის იყო მიმდინარე ჩვენ მედანონას ჰქონდა საუბარი სანამ შემოვიდოდ, იყო ისეთი თემები, რომელიც იყო გასასწორებელი იგივე დოცთან მიმართებაში, იგივე ეპიდემიურ მხედველობასთან მიმართებაში.
მე როდესაც მონაწილეობდი ამაში და რაღაცები სწორდებოდა მაკუთხი და სწორი მიმართულებით მიდის. მთავარი პრობლემა ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ აჭარის სინამდვილეში რაც გვაქვს, ეს არის ინფრასტრუქტურა, ტუბსავატყოფოს, იმას სხვა სახელი ქვია, გაერთიანებულია ინფექციური და ტუბი და ის აუცილებლად არის გასარემონტებელი, რა თქმა უნდა, მოსაწესრიგებელია ორივე შენობაში დაწესებულება ერთია, გამეორდები, კანალიზირების და დეზინფექციის პრობლემები, რადგან ესეც პირდაპირ დაკავშირებულია იგივე შიცის არა, მაგრამ ტუბერკულოზის გავრცელებასთან ნამდვილად არის დაკავშირებული და სხვა ინფექციების და თუ ნებას მომცემთ 2 წუთი თუ მაგ გეტყვით დაახლოებით თქვა შიცში სად ვართ, რაოდენობრივად თუ ავიღებთ, ჩვენ ვართ ევროკავშირზე ცუდ მდგომარეობაში, შიცთან მიმართებაში, SNG-ს ქვეყნებზე უკეთეს მდგომარეობაში ვართ, ასე ვთქვათ და SNG-ს ქვეყნებს თუ ავიღებთ, ბევრ ქვეყანაში მათ შორის პრობლემა არის და ბევრ სხვათა შორის ევროკავშირის წევრ ქვეყანაშიც ბოლომდე მოწესრიგებული არა იგივე მედიკამენტების მიწოდება და ასე შემდეგ. ეს რაოდენობა და ტუბერკულოზთან მიმართებაში საშუალო SNG-ს DST-ს მაჩვენებელზე ქვევით ვართ, მაგრამ ეს განპირობებულია იმ დიდი რიცხვით, რაც ჩვენთან იყო. კლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ჯერჯერობით ისე ვართ, რომ ევროკავშირს, რა თქმა უნდა, ვერ უახლოვდებით, ევროზონას, ასე ვთქვათ, დაახლოებით ახლოს ვართ და SNG-სთანაც ახლოს ვართ, მაგრამ არ ვართ კარგ მდგომარეობაში. ანუ სამუშაო ორივე დაავადების მიმართ საკმაოდ ბევრია და ბევრი გასაკეთებელია, თუმცა შედეგი ფაქტია, რომ ჩანს წლების ანგარიშს თუ შევხედავთ, ამ ინფორმაციის მოპოვება შეიძლება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის საიტზე, შეიძლება NCDC-ის ანგარიშებში, დაავადებათა კონტროლის ანგარიშებში, ნამდვილად არის შედეგი და ეს შედეგი არის ზუსტად ამ ადამიანების და ამ დაწესებულებების კისერზე და ვალდებული ვართ ჩვენს როგორც სახელმწიფო იმისთვის, რომ არა ამ ადამიანებისთვის, არამედ საზოგადოებრივი უსაფრთხოებისათვის ეპიდემიოლოგიური კუთხით, რომ მოვაწესრიგოთ მაგ საბოლოო ჯამში თუ დავითვლით, ალბათ ჩვენს უნდა გაგვეკეთებია თავის დროზე, მაგრამ ყველაფერი ერთად ვერ მოესრო. დღევანდელმა ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს აუცილებლად და დღეს 2020 წელია და ამას საუბარიც კი ალბათ ზედმეტია, მაშინ როდესაც ბევრ თემაში ჩვენი მეგობრების დახმარებით, ჩვენი კოლეგების დახმარებით ნამდვილად კარგი სიტუაცია გვაქვს და ინფრასტრუქტურის კუთხით ეს პრობლემა არის ყველა შემთხვევაში მოსაგვარებელი. მადლობა ბატონ ლევან. 24 მარტი არის თვარჩდები ტუბერკულოზთან ბრძოლის დღე და ძალიან მოკლევად და მე ალბათ ნაკლებად სავარაუდოა რომ რამე კონკრეტულს მოვისმენთ აჭარის ხელისუფლებისგან აი რეაბილიტაციის საკითხთან დაკავშირებით, თუმცა მე იმედს ვიტოვებ რომ მიმდინარე წელი 24 მარტისთვის ბათუმში არის გამსვლელი კონფერენცია, სამეცნიერო კონფერენცია, საქართველოს მთელი რეგიონებიდან ჩამოვლენ და ერთად აღნიშნავთ ტუბერკულოზის და იქნებ უფრო კონკრეტულიც მოვისმინოთ, ყოველ შემთხვევაში ნაკლებად საიმედოა, მაგრამ ვიქონიოთ იმედი, მადლობა რომ იყავით ჩემ გადაცემაში. ერთს დაგიმატებთ ჯანდაცვის მესვეურებს, ასე ვთქვათ, აჭარაშიც და ქვეყნის მასშტაბით ერთი დიდი პრობლემა აქვს, ცოტა სოციალისტები არიან აზროვნებით და უჭირთ ამ თემებით ლავირება. ჩემი აზრით ეს არის შემაფერხებელი ფაქტორი, თუნდაც ეს დაწესებულება რომ დღემდე გაუკეთებელია. ხო, მაგრამ მინისტრისთვის არ უნდა იყოს ეს შემაფერხებელი გარემოება. მე ვფიქრობ, პირდაპირ მოვალეობა არის. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. თქვენთვის ბოლო 1 საათის განმავლობაში პირდაპირ ეთერში მე თამარ კიკნაძე ვმუშაობდი, ერთმანეთს ზუსტად მომდევნო პარასკევს 10:30-ზე შევხვდებით. ნახვამდის.